Ხანძარი გაჩნდა თბილისში გუდაურის ქუჩის 10 ნომერში საცხოვრებელი სახლის მანსარდა დაიწვა. ცეცხლმა 50 კუბური მეტრი ფართობი გაანადგურა. ხანძრის დროს სახლში 3 ადამიანი იმყოფებოდა. საბედნიეროდ ინციდენტის შედეგად არც ერთი მათგანი არ დაშავებულა. წინასწარი ინფორმაციით ცეცხლის გაჩენა არასწორად ჩამონტაჟებულმა ბუხარმა გამოიწვია. დაზიანებული ბინა უცხოელებზე იყო გაქირავებული. ეცხის ადულიდან იყო სახურავზე გასული ხანძარი დაახლოებით 50-60 კვადრატულზე იყო გავრცელებული 15 წუთში მთლიანად ლოკალიზებული და ლიკვიდირებული იქნა რაც თავარია დაზარალებული არავინ არ არის ფიზიკურად ადამიანები ყველა გამოყვანილი იქნა მიზეზი სავარაუდოდ ბუხარიდან უნდა იყოს ხანძარი გასული ეთქობა ბუხრიდან ნაპირწკალი ავიდა ზევით ხის გადახურვა მანსარდაა გაკეთებული და ამ ნაპირწკლისგან გაჩნდა ცეცხლი ეს უცხოელი სახში იყო მეზობლებმა დაუბრახუნეს გააღებინეს და უცხრეს რომ დაიწვევი გამოდი გარეთ მაგრამ არც იცოდა რომ ცეცხლი იყო